ახლა გაგაცნობთ ფიზიკის წიგნთან დაკავშირებულ რამოდენიმე დეტალს, კერძოდ აი ასე გამოიყურება ფიზიკის წიგნის წინა მხარე და ასე გამოიყურება ფიზიკის წიგნის უკანა მხარე. აქ ასევე წარმოდგენილია მიზეზები, თუ რატომაც შევწყვეტი ეს სახელმძღვანელო და მთავარი მიზეზი არის ის, რომ მოსწავლეს ჰქონდეს წვდომა მარტივი ენით დაწერილ თეორიასთან და ასევე იმასთან, თუ როგორ შეიძლება ამ თეორიის გამოყენება ამოცანების ამოსახსნელად და საბოლოო პასუხის მისაღებად, რაც ძალიან კარგია როგორც ტესტებისთვის, ასევე გამოცდებისთვის მოსამზადებლად. აი იქ გეხებათ ერთ-ერთ მაგალითს წიგნიდან, როგორც რომელიც ეხება ამოცანის ამოხსნას და ასევე წარმოდგენილია ხახუნის წალის ანალიზი და ხახუნის წალის წარმოქმნის მთავარი მექანიზმი, ხო, დეფორმაციების შედეგად. ასევე თქვენ აქ ხედავთ წიგნიდან ორ გვერდს ლორდ კელვინთან და იგივე უილიამ თომსონთან დაკავშირებით და არა მხოლოდ მისი ბიოგრაფიული ნაწილია წარმოდგენილი, არამედ ის თუ რას მიაღწია, როგორ მიაღწია და რატომ ფიქრობდა ლორდი კელვინი იმას, რასაც ფიქრობდა. აი თქვენ აქ ასევე ხედავთ ინფორმაციას კინეტიკურ და პოტენციურ ენერგიებთან დაკავშირებით, რომ წარმოდგენა შეგექმნათ თუ როგორ გამოიყურება წიგნი. აი მაგალითად, თუნდაც ერთ-ერთი ამოცანა, ხო? ყველა ამოცანას აქვს თავისი სათაური, მაგალითად ამოცანა ნავთი და შეშა. წარმოდგენილია ამოცანის პირობა, მოცემულობა და ამოხსნა თავის გაფორმებასთან ერთად, რომ მოსწავლისთვის ეს უფრო სახალისო იყოს, უფრო საინტერესო იყოს და თუ ფიზიკის წიგნის შეძენა გსურთ, უნდა მოწეროთ პირადში. წიგნის ფასია 60 ლარი, თბილისში მიტანა არის უფასო, ხოლო რეგიონში დაემატება 5 ლარი, ან ცოტა მეტი, დამოკიდებულია ადგილზე.